Irakeli boevikebi shiit muslimebs tavs daeqsnen, ris shedegadats 9 adamiani daiqupa da 37 dashavda. Atasobit shiiti muslimi mati sulieli lideris Imam Musa al-Qadhimis khsovnisadme miqnil khtismsakhurebaze midioda, isini traditsiulad fekhit miemartebiani mechetchi sadats mati tsmindania dakarzaluli. Politsiis ganzkhadebit boevikeba mat tsetskhli gaoxnes. 2005 tsels afetkebis shedegad 1000 adamiani daiqupa. Shiitebs da sunnitebs shoris dapirispireba ishviati movlena ar gakhlavt. Israelis premier ministrisa da Amerikis Shertebuli Shtatebis prezidentis shekhodras, romlis mtavari temats Israelsa da Palestinas shoris samshudobo molaparakebebis ganakhrebis sakitkhi iqo Gazes gamokhmaureba moqva. Gazes mosakhreobis umravlesoba miichnevs rom am shekhodris miukhedavat tsrulebebi ar ganxortsieldeba. Israelma saertashorisyo sazogadoebis mkatsri kritikis shemdeg Gazes sektoris blokadis shemsubukebis shesakheb gadatsqotileba miiqo. Israelis premier ministris Benjamin Netanyahu-s da Amerikis Shertebuli Shtatebis prezidentis Barack Obama-s shekhvedras Gazashi gamoekhmaunen. Ori kveqnis liderebis saubris mtavari tema Israelisa da Palestinas shoris samshudobo molaparakebis ganakhlebis sakitkhi iqo. Gazas mosakhleobis umravlesoba miichnevs, rom am shekhvedris miukhedavat realuri tsvrilebebi ar mokhteba. Mi ar mjera Obama-si da misi politikis, mas chveni saketsil dgeo gadaqvetileba ar miuqia. Es chveni territoria da aravis aks upleba chven sakmeebshi chaerios. Obama-s da mitumetes Israelis premier ministrs. Israelma saertashorisyo sazogadoebis mkatsri kritikis shedegad Gazas sektoris blokadis shemsubukebis shesakheb gadaqvetileba miiqo. Regionshi dashvebuli produktebis siashi qvebis produktebi, medikamentebi da samshenebulo masala shevida. Tumtsa samshenebulo masalebis shetana Gazashi gaeros saertashorisyo damkvirebulebis metvalqurebis khvesh khortsieldeba. Israelis mier Gazas dasakhmareblad mimoval tavisuflebis flotis khomaldebze tavdasqmis faktma msofliyo sazogadoebis mtsvabe kritika gamo თავდასხმის შედეგადაც 9 აქტივისტი დაიღუპა. Ჩრდილოეთ მექსიკა 18000 მეტმა ადამიანმა დატოვა ქარიშხალმა ალექსიმ. ქვეყნის ამ ნაწილში წყალდიდობა გამოიწვია. სტიქი დაზარალებულები დროებით თავშესაფრებში ცხოვრობენ. უკვე გაჩნდა საკვებისა და სასმელი წყლის დეფიციტი. წყლის ფასმა სამჯერ იმატა. მექსიკის ხელისუფლება აცხადებს, რომ დაზარალებული რაიონების დასახმარებლად ვერტმფრენებია საჭირო. სხვა გზით მოსახლეობა წყალსაკვებსა და პირველადი მოხმარების საგნებს ვერ მიიღებს. მოსახლეობა ქალაქიდან გასვლას მსუბუქი ავტომობილებით ცდილობს. მდინარეებში წყლის დონემ კრიტიკულ ზღვარს მიაღწია. დაზიანდა ხიდები, გადაუხ ბელი წვიმა გრძელდება. სტიქია მექსიკაში ერთი კვირის განმავლობაში 12 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატიდან წარმატებულად დაბრუნებულ ქართველ მოჭიდავეებს შეხვდა და გამარჯობა მიულოცა. შეგახსენებთ, მოჭიდავეთა ნაკრებმა ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე გუნდური პირველი ადგილი დაიკავა. ვარძელაშვილმა გამარჯობა ასევე ქართველ მოჭადრაკეს ნანა ზაგნიძესაც მიულოცა. ზაგნიძემ სომხეთის ქალაქ ჯერმუქში დასრულებულ მსოფლიო გრან-პრის სერიის რიგით მესამე გათამაშებაში პირველი ადგილი დაიკავა. ამ შედეგით ქართველი მოჭადრაკე მსოფლიო ჩემპიონის ტიტულისთვის ბრძოლას განაგრძობს. Plața a cărui dămtuvă are, să ministrul șam colbe bicișentuvași, următ armate bunma federației unde următ armate bunma sperăm este magali și de debi găciule. Dansa cu trebuie că adrăcșii de dihnis pauzit șemde, că am ucită gogolna romelmas zaliendit armate basmi acțiile că de verte etapis gauli șemde cu pe egnu sopulitase muhtebara cu dides armate baris. Bulgaretidan. Ჩვენ არ გავჩერდებით ამაზე, შევეცდებით იმას, რომ უფრო და უფრო უკეთეს შედეგები გავაკეთოთ. Შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატი. Მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატზე დღეს მეორე ფინალისტი გუნდის ვინაობა გაერკვევა. ქალაქ დურბანის სტადიონზე ერთმანეთს გერმანიის და ევროპის მოქმედი ჩემპიონის ესპანეთის ეროვნული ნაკრებები დაუპირისპირდებიან. ამ შეხვედრაზე გამარჯვებული 11 ივლისს ჰოლანდიის ეროვნულ ნაკრებს შეხვდება. Სამხრეთ აფრიკაში მიმდინარე მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატზე დღეს მეორე ფინალისტი გუნდის ვინაობა გაირკვევა. ქალაქ დურბანში ერთმანეთს ევროპის ჩემპიონი ესპანეთის და გერმანიის ეროვნული ნაკრებები დაუპირისპირდებიან. ამ გუნდებს შორის გამარჯვებული 11 ივლისის ფინალურ შეხვედრაში ჰოლანდიის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. გერმანიის ეროვნულმა ნაკრებმა დღევანდელ შეხვედრამდე ჩემპიონას ორი ფავორიტად მიჩნეული გუნდი, ინგლისის და არგენტინის ეროვნული ნაკრებები გამოთიშა ასპარეზობას. გერმანიამ ინგლისელებს 4-1 მოუგო, ხოლო არგენტინელები 4-0 დაამარცხა.
ჩვენ შეგვწევს იმის ძალა, რომ ევროპის მოქმედი ჩემპიონი ესპანეთის ეროვნული ნაკრები დავამარცხოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისეთი გუნდების დამარცხებას ვერ შევძლებდით, როგორებიც ინგლისის და არგენტინის ეროვნული ნაკრებებია. გერმანელების დღევანდელმა მეტოქემ ესპანეთის ეროვნულმა ნაკრებმა მერვედფინალში პორტუგალიის ეროვნული ნაკრები დაამარცხა 1-0. ხოლო მეოთხედფინალურ შეხვედრაში ესპანელებმა პარაგვაის ეროვნულ ნაკრებს მოუგეს იგივე ანგარიშით. გერმანიის ეროვნულ ნაკრებს დღევანდელ შეხვედრაში დისკვალიფიკაციის გამო გუნდის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე, ტომას მიულერი ვერ დაეხმარება. რა თქმა უნდა, მიულერი ჩვენი გუნდისთვის ძალიან დიდ ძალას წარმოადგენს. მან ეს მსოფლიო ჩემპიონატზე ჩატარებულ ყველა შეხვედრაში დაამტკიცა. მაგრამ ჩვენ გუნდში არიან ისეთი ფეხბურთელები, რომლებიც მას სათანადოდ შეცვლიან. იულერის ადგილ ძირითად შემადგენლობაში სავარაუდოდ პიოტრ ტროხოვსკი დაიკავებს. გერმანიის და ესპანეთის ეროვნული ნაკრებების დაპირისპირება 22 საათსა და 30 წუთზე დაიწყება.